რუსული აგრესიის წინააღმდეგ პროტესტს ყველა პროფესიის წარმომადგენლები ისე გამოხატავს, როგორც შეუძლია მხატვრობისა და კარიკატურისტების თემა კი ესეთია: პუტინი და საქართველო. უკვე დაწყებულია პოლიტიკური პლაკატების კონკურსი, მათ შორის საუკეთესო სიმბოლურად 27 სექტემბერს სოხუმის დაცემის დღეს გამოვლინდება. ფაქრით უნდა დავახეთქო ისეთი რაღაცა, რომ უნდა დავახეთქო, ხო? ასე სათქმელს კარიკატურისტები ამბობენ. საკუთარი აზრის გამოხატვაც ასე უფრო იოლია. აზრი კი უკვე თითქმის ერთი თვია ყველას ერთი აქვს. როგორ გამოუხატონ პროტესტი ოკუპანტების აგრესიას? ზალიკოს ულაკაურმა რუსეთის სახელმწიფო სიმბოლოს შეცვლა გადაწყვიტა. აი ეს გამოვიდა. როგორც ეგეთი ბოროტი არ არის, მაგრამ აქ არის ჩემებურად დანახული რუსეთის გერბი. ორთავიანი არწივი და საქართველო, რომელიც ამ არწივის მიერ არის დაჩაგრული. საკუთარ სათქმელს პარალელურად ნიკა კემუვარია ცხატავს. სათქმელი კი სურვილს უფრო გავს. ვხატავ გამწერებულ გულზე პუტინს, რომელიც იქნება გადმული თავისივე დაგებულ მახეში ალბათ, რომელიც ალბათ შეეწირება აი ამ საზიზღარ ჯალათურ დაპირისპირებას ისე თავისივე მხრიდან.